განახლა სასწავლო წელი და ჩვენს განვაახლა ძალიან საბავშვო და არამარტო საბავშვო, ასევე მოძილებისა და ყოფილი ბავშვებისათვის ანსამ ივერის ერთ-ერთი პოპულარული პროექტი ორადორი, მეგობარი და იუბილარი. ნუ იუბილარები რა თქმა უნდა ორი ჯუჯა, ბახტანგ ტატიშვილი 75-ი, 75-ის უგზარკვაშალი, დუეტის 55 წელია და დავდივართ საქართველოში და დღეს უკვე დედოფლისწყაროში ვარ. განვაახლეთ ეს პროექტი, გაგრძელდება კიდევ ინოცმინდაში, ახალქალაქში და ბევრ სხვა რაიონებში, სადაც ჩვენ არ ვიყავით. არის მოთხოვნა, ველოდებიან, მოყვართ ბავშვებს ესენი. და ამიტომ ჩვენც კიდევ მომდევნო რომ ყველა რაიონში ჩავიდეთ. დედოფლისწყაროში ძალიან მოინდომეს და დღეს უკვე ორი კონცერტი გვაქვს შეგვეცილი, ორივე კონცერტი უკვე გვაქვს რუმიშევსება და ამშილაკი, ველოდებით მაყურებელს. და ხილავა მათ მეგობრებს ვიხალისებთ და ცხოვრებაში ერთხელს გაყვებათ ეს ხალისი მათ და ლეონერ ზემიდან იულოსო ჯათამაყლება არის ყველას იულოსო ჯათამაყლებას და უსურო წარმატებას, ჯანმრთელობას, ბედნიერებას და წარმატებებს სწავლაში, ბავშვებს, ყოფილ ბავშვებს და ყველას იმ ადამიანს, რომელიც დღეს აქ მოვა. ვახტანგა. ასე რომ შეგვიძლია იმზადეთ და
ახლავე როგორც ეგვიდით ჩვენ დაეთა ჩამოსულია ბავშვების სპეციალური დაბრუნება მოგები ბავშვებისთვის კლოუნი კლოუნი როგორ გაგულათ ჯამბაზი რომლის სახელიც არის ბოვა ხოდა რომელი ბოვა ჩემი სტარტ ჯი ხო ესო და ეხა კიდე მოვიგე სიმღერა რომელიც ეძახიან
ჩვენ გვაქვს ესეთი მომრი ცუნა და ფუნა სწორია აბა ოპერა გამშვია ყოველია შეგიო შეგიო მომელი ასე შეგიძლია ვაო მომელი Thank you.
Μακάρι!